ცნორის კულტურის ცენტრის სცენაზე დაშვებული პოლიეთილენის ფარდა და ფანჯრების ნაცვლად მუყაოს ყუთები ადგილობრივთა პროტესტის მიზეზი ხდება. რაიონში ერთადერთი კულტურის ცენტრი დანგრევის პირასაა. ბოლოს როდის ჩაუტარდა ნაგებობას რეაბილიტაცია, აქ არავის ახსოვს. ცეკვის ანსამბლ ქიზიხსკი შესაძლოა შენობის დატოვებაც მოუხდეს. ვიცავთ ჩვენ თავს სხვადასხვა პირობებით, აი ეს იმიტომ გვიდევს, რომ აქ რამდენიმე ბავშვი ჩაგვივარდა და ფეხი დაიზიანა. და რამოდენიმე კონცერტი გამოტოვეს კიდეც ბავშვებს. თითქმის 5 წელია ანსამბლ ქიზიყის 50-ამდე წევრს მეცადინეობა ამორტიზირებულ შენობაში უწევს. ადგილობრივები ყვებიან, რომ დაზიანებული იატაკი ხშირად ვარდება და მოზარდების სიცოცხლეს საფრთხე ექნება. სამთარში არც გათბობაა, წვიმის დროს კი წყალი დარბაში ჩადის. როგორც წვიმს შიგნითაც ისე ჩამოდის წვიმა, უფრო მეტად ღომი ხან და ხან გარეთ წვიმა გადაიღებს, შიგნით მაინც წვიმს. კედლებიც აი იქ ნანგრევები არის. ჩამოცვივა ხოლმე ბავშვებს, აი ქმიდიან ხოლმე შიში უახს, რომ თავში არაფერი დაეცეს. ჭირდება რა პირველ რიგში იატაკი და კედლები და სახურავი, რომ წვიმა არ შეგვაწუხოს და იატაკი იმით, რომ ბავშვები არ დაგვიზიანდნენ. წნებია მინები მუყაო შეცვალა. ამ ფორმით ანსამბლის ხელმძღვანელობა თავს მზისგან და წვიმისგან იცავს. ამბობენ, რომ პრობლემა საკუთარი ძალებით ვეღარ უმკლავდებიან. მშობლები წნორის ერთადერთი კულტურული ცენტრის გადარჩენას და მის სასწრაფო რეაბილიტაციას ითხოვენ. დარბაზი არა აქვს ფაქტიურად კულტურის სახლს, აი სიმბოლოა ეს არ არის კულტურის სახლი ფაქტიურად. ყურადღება უნდა მიექცეს ამ დარბაზს. ამისთვის საჭიროა ადგილობრივი მუნიციპალიტეტების თანადგომაც, რა თქმა უნდა, და ყველასი ძალისხმევა. ხელისუფლებას მიმართავთ, რომ გაგვიკეთონ დარბაზი, რომ ჩვენმა შვილებმა ისარგებლონ. კულტურის სახლის გადასარჩენად თანხები დათვალა და უკვე შეაჯამა სიგნალის განგებობამ. განგებლის წარმომადგენელი ამბობს, რომ შენობის რეაბილიტაციას 1,200,000 ლარი სჭირდება. პროექტის განხორციელებაზე ადგილობრივი ხელისუფლება მუნიციპალური განვითარების ფონდთან მოლაპარაკებებს უახლოეს პერიოდში დაიწყებს. ჩვენი ბიუჯეტით ამდურად ამ თანხა ამ ღირებულების პროექტს ვერ განვახორციელებ და მიმდინარეობს მუნიციპალური განვითარების ფონდთან მოლაპარაკება. სავარაუდოდ შემოდგომით გადაწყდება ეს საკითხი. როდის შეიცვლება სცენაზე დაშვებული პოლიეთილენი ხავერდის ფარდით უცნობია. იმ შემთხვევაში, თუ შენობას რეაბილიტაცია არ ჩაუტარდება, ადგილობრივები არ გამორიცხავენ, რომ წნორის ერთადერთმა კულტურის ცენტრმა ფუნქციონირება შეწყვიტოს.